ხელშეკრულები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. Sando, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. Დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Teiko Anjaparidze-san ერთად. Საინფორმაციო მხარდამჭერი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. მოგესალმებით, დღეს ამშაბათია და რადიო იმედის ეთერში იწყება გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Teiko Anjaparidze-san ერთად. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა იქნება გამოსაშვები გამოცდები და ერთიანი ეროვნული გამოცდები. ჩვენი სტუდიის სტუმარი არის ბატონი გია ხასიტაშვილი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის გიმის ჯგუფის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა ბატონ გია სტუდიაში მოგზანებისათვის. მოგესალმებით. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ 12 კლასელებისათვის დასრულდა უკვე გამოსაშვები გამოცდები, მაგრამ 12 ივნისიდან გამოცდების ჩაბარებას დაიწყებენ 11 კლასელები. ქიმი არის ერთ-ერთი საგანი, რომლის სწავლას დაასრულეს მოსწავლეებმა 11 კლასში, შესაბამისად მათ მოუწევთ ამ გამოცდის ჩაბარება. იქნება თუ არა წელს გარკვეული სიახლე მათთვის? სიახლე დაგეგმილი არ არის. დია. ეს შეეხება იმას, რომ პროგრამა იგივე დარჩა, რაც წინა წლებში იყო. უბრალოდ თვითონ დავალებათა ბაზა ნაწილობრივ დაახლოებით 20%-ით განახლებული, ანუ ახალი დავალებები იქნება იმასთან შედარებით, რაც შარშან და შარშან წინ იყო. სხვა ცვლილება არ არის. და ბარემ იმასაც ვიტყოდი, რომ კვლავ მიეცემათ საშუალება მოსავლებს, რომ ისარგებლონ დამხმარე საშუალებებით. ეს არის ქიმიურ ელემენტთა პერიოდულობის ცხრილი, სხვადასხვა ნივთიერებების ხსნადობის ცხრილი, მეტალთა აქტიურობის ცკრივი და ურჩევდი, რომ ისწავლონ აი ამ დამხმარე მასალით სარგებლობა. ეს ძალიან წაადგებათ მათ გამოცდის ჩაბარების დროს. ბატონ გია, თქვენ ისე ხასგასმით აღნიშნეთ, რომ ურჩევდით მათ, რომ ისწავლონ აი დამხმარე მასალით სარგებლობა, რომ არის ხოლმე გარკვეული ტიპის პრობლემები, ანუ არის შემთხვევები, როდესაც დამხმარე მასალას ვერ იყენებენ სათანადოდ მოსავლები. კი, რასაკვირველია, ეს უკვე თუ ამ დამხმარე მასალით სარგებლობის პრობლემა აქვთ ხოლმე, ეს უკვე მათ ნიშნებზე და შედეგებზე საისახება. ამას მე თვითონ შევსრები ვარ, როდესაც გამოცდას ვსრები ვარ. ბატონ გია, ჩვენ აღვნიშნეთ, რომ 11 კლასის ბოლოს აბალებენ ამ გამოცდას, იმიტომ რომ სწორედ ამ წელს ასრულებენ აი ამ საგნის სწავლას. ეროვნულ სასწავლო გეგმაზე დაყრდნობით ხდება დავალებების შერჩევა, მომზადება სკოლის მოსწავლეებისათვის, მაგრამ ალბათ მნიშვნელოვანია იცოდნენ მათ, თუ რომელი კლასის დავალებები მოხდება აი ვთქვათ ამ ბაზაში, რა ცოდნა მოეთხოვებათ მათ იმისათვის, რომ გადალახონ მინიმალური ბარიერი. ეროვნული სასწავლო გეგმა სრულად არ არის ასახული. ანუ თვითონ ეს გამოსაშვები გამოცდების პროგრამა თითქმის მთლიანად მოიცავს ეროვნულ სასწავლო გეგმას, მაგრამ შეტანილია შიგ შედარებით უფრო მარტივი, ასე ვთქვათ, საყოველთაო საკითხები. აქ არ არის მოცემული სიღრმისეულად, განსხვავებით ერთიანი ეროვნული გამოცდებისაგან. რადგანაც აქ მთავარი არის მინიმალური კომპეტენციის ხარის გადალახვა. შესაბამისად, ეს პროგრამა განთავსებულია ჩვენს ვებგვერდზე, ყველა შეუძლია მის სარგებლობა. პროგრამა შეძლების დაგვარად დეტალიზებულია, რომ მის საშუალებით გავუადვილდეთ მეცადინეობა და მომზადება გამოცდებისთვის. შესაბამისად, აქ არ არის თქვათ მხოლოდ 11 კლასის მასალა, აქ შედის ყველა იმ კლასის მასალა, ანუ დაწყებული მერვე კლასიდან ნაწილობრივ არის რაღაც საკითხები მე7 კლასიდანაც კი, სადაც უფრო ზოგადად ბუნების მეტყველება სწავლობენ. რასაკვირველია, ეს უმარტივესი საკითხებია ქიმიის ანაბანა. ბატონ გია, არის თუ არა სხვაობა არა ქართულ ენოვან სკოლებსა და ქართულ ენოვან სკოლებს შორის პროგრამაში? ისინიც ახლა აბარებენ თუ არა გამოცდას და მათ რა რეკომენდაციები შეგვიძლია გაუწიოთ? არა ქართულ ენოვან სკოლებში ისე მოხდა, რომ ქიმია ისწავლება ქართულ ენოვნისგან განსხვავებით 11-12 კლასებში. ანუ ამბავში ამ მოსწავლეებმა უკვე ჩააბარეს ის მაისის ბოლოს ქიმიის გამოცდები. რამდენადაც მე ვიცი, მხოლოდ რამდენიმე არაქართულ ენოვანმა სკოლამ გამოთქვა იმის სურვილი, რომ მათ მიეცათ საშუალება, რომ პროგრამა დაესრულებინათ 11-ში და რამდენიმე ალბათ ისინიც ჩააბარებენ. განსხვავება აბსოლუტურად პროგრამულად აბსოლუტურად არ არის.
მათაც მიეწოდებათ თავიანთ ენებზე აი ეს დახვარე მასალები თარგმნილია და გამზადებულია როგორც პერიოდული სისტემა ისევე ეს ცხრილები. ისე რომ განსხვავება მათ შორის მხოლოდ ის არის, რომ უდიდესი ნაწილი არაქართული ენების მეთორმეტე კლასში აბარებს გამოცდას და დანარჩენი მეთორმეტე. უფრო დეტალური ინფორმაცია რომ მივაწოდოთ პრინციპში რომ შევაჯამოთ ამ გამოსაშვები გამოცდების ნაწილი და შემდეგ უკვე გადავიდეთ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე, ანუ მთავარი რჩევა რომ იცოდნენ და მალე მასალების სარგებლობა და გაეცნონ ეროვნულ სასწავლებლად. გაეცნონ ჩვენ ვებგვერდზე განთავსებულ პროგრამას, გამოიყენონ ის იმისათვის რომ გადაიმეორონ ყველა ის მთელი ის მასალა რაც მათ მოეთხოვებათ გამოცდებზე. სახელმწიფოებთან დაკავშირებით ხომ არ გექნება თქვათ გარკვეული რეკომენდაციები თუ არის თქვათ კიმ თქვენ საგანში შემთხვევა როდესაც თქვათ სხვადასხვა სახელმწიფოებში სხვადასხვა ინფორმაცია არ იქნება მოცემული მაგრამ თქვათ ერთ სახელმწიფოებში არის შეტანილი კონკრეტულად საკითხი მეორე სახელმწიფოებში არ არის და აი როგორ ხდება ხოლმე მაშინ აი ამ დავალებების შერჩევა ძირითადად ორი სახელმწიფოებში სარგებლობენ სწორები და არა მხოლოდ გამოსაშვები გამოცდებისთვის არამედ ერთიანი ეროვნული გამოცდის დროსაც ჩვენ ვაკონტროლებთ სპეციალურად რომ არ იყოს ისეთი საკითხი რომელიც მხოლოდ ერთ სახელმწიფოში წერია. ანუ ჩვენ ვიყენებთ ამ ორი სახელმწიფოს თანაკვეთას, ისე რომ აქ პრობლემა არ უნდა იყოს ესეთი. და რა სურჩევდით მაინც რაღაც ერთი საკითხის გაშემოწრიალებთ თითქოს, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია სკოლის მოსწავლეებისათვის, რომლებიც ემზადებიან ამ გამოცდისათვის, გარკვეული ხელვა აქვთ მათ და ალბათ თქვენგან დამატებით ინფორმაციის მოსმენა მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. Ну, ურჩევდი პირველ რიგში სიმშვიდეს. დიახ. იმით რომ ძალიან ბევრი არის ხოლმე რომ ნერვიულობის გამო იქ იბნევა და რაღაც შეცდომები მოსდის. წყნარად შვიდათ აიღონ პროგრამა. აიღონ ეს დახმარე მასალები და გადაიმეორონ ერთხელ კიდევ მთელი ის მასალა რაც ამ პროგრამაშია მოცემული. ბატონკი, რა შეეხება ერთიან ეროვნულ გამოცდებს, უკვე არჩეული აქვთ საგნები, არჩევანი გაკეთებული აქვთ ამ კუთხით აბიტურიენტებს, როგორი არის სტატისტიკა, განსხვავებული არის თუ არა ის წინა წლების მონაცემებისაგან? შაშანდილთან შედარებით უფრო მეტმა აბიტურიენტმა აირჩია ქიმია დამატებით საგნად. ზოგადად ეს არის ამ მომენტისთვის დარეგისტრირებული არის 1950, როდესაც შაშანანდროისთვის 100 აბიტურიენტით ნაკლები იყო. თუმცა შაშან გარკვეული მიზეზების გამო ყველა ვერ გამოცხადდა და საბოლოოდ 1759 აბიტურიენტმა მიიღო გამოცდაში მონაწილეობა. ალბათ წელსაც რაღაც რა არის. 1950-ვე ალბათ არ იქნება, მაგრამ არც დიდი განსხვავება. ანუ ამ მონაცემების მიხედვით უნდა იყოს უფრო მეტი აბიტურიენტი ვიდრე წინა წლებში იყო. შეგვიძლია ვიმსჯელოთ კი მესმის რომ არ არის დიდი სხვაობა, მაგრამ ის რომ არის მზარდი ინტერესი, თქვათ ნელ-ნელა იზრდება ინტერესი ქიმიის მიმართ. აი, რას უკავშირებ თქვენ ამ ფაქტს? ანუ რაღაცა ცვლილება არის მაინც. ცვლილება არის, ყოველწლიურად იზრდება აბიტურიენტების რაოდენობა, რა ძალიან გვახარებს. თავის დროზე დიდი ნახტომი რაოდენობის მატების ხრი გამოიწვია იმან რომ გამოსაშვები გამოცდები დაიწყეს და უკვე იძულებული გახდნენ რომ ქიმია ემეცადინათ, ზოგს ალბათ მოეწონა ეს ქიმია და გააგრძელა. ასევე სახელმწიფოს მხრიდან იყო გაკეთებული ესეთი ნაბიჯი გადაედგა რომ გარკვეული ფაკულტეტებისა საბუნებისმეტყველო ფაკულტეტებისზე აბიტურიენტებისათვის სწავლა იყო უფასო. ანუ სახელმწიფო იხდიდა მათ გადასახადს. და აი მაშინ მოხდა გაზრდა აბიტურიენტების რაოდენობის. ალბათ ასევე თვალს ადევნებენ თვითონ გამოცდებს. დარწმუნდნენ რომ არ არის ეს გამოცდა ისეთი უსაშველო და ჩაუბარებელი. შაშანდილ გამოცდაზე ყველაზე ცოტა პროცენტულად ყველაზე ცოტა ჩაიჭრა ვიდრე წინა წლებში იჭრებოდა. ეს ანუ სწორი გადალახა 96%-მა დაახლოებით. ალბათ ესაც გარკვეულწილად სტიმული იყო მათთვის. ბატონკი, მე აუცილებლად მინდა გადაცემით ჩვენი საუბრის დასასრულს, შევეხოთ ჩვენ საუბრობთ ყოველთვის აბიტურიენტებზე, სკოლის მოსწავლეებზე, მაგრამ თქვენ სწორად აღნიშნეთ, გარკვეული შიში არსებობს საბუნებისმეტყველო საგნების მიმართ და ქიმიას არ არის გამონაკლისი პრინციპში ჩვენ ამ პრობლემებზე. ეს არის ალბათ განათლების ექსპერტების სასაუბრო თემა, თუ რა ხდება და როგორ ხდება და კვლევის არაეთიკულების შედეგიც მიუთითებს
ვთქვათ იმ მდგომარეობას, რაც შემდეგ გამოცდებზე ხდება ხოლმე იმ შედეგებზე. მაგრამ მინდა ყოველ შემთხვევაში, აი ჩვენი საუბრის ბოლოს თქვენ მისცეთ რჩევები აი მოსწავლეებს, რომლებიც წელს დაიწყებენ ქიმიის სწავლას. როგორ შეუყვარდეთ მათ საგანი, როგორ გამონახონ მათ საერთო ენა ქიმიასთან. მაგრამ დაუბრუნდეთ ერთიან ეროვნულ გამოცდებს. გაზრდილი არის რაოდენობა, გაზრდილი არის ინტერესი, ნიშნავს, რომ უმაღლესი სასწავლებლებმაც პრინციპში შეცვალეს თავის ჩამონათვალში, თქვა. ჩვენ ვიცით, რომ პრინციპი ასეთია, ჯერ უმაღლესი სასწავლებელი ირჩევს საგანს და შესაბამისად შემდეგ უკვე აბიტურიენტი. უმაღლესი სასწავლებლების მხრიდანაც არის გაზრდილი ინტერესი ქიმიის. აქ ცვლილება მაინც და მაინც არ შეინიშნება. ის კი არა, თქვა, ზოგიერთმა უნივერსიტეტმა, სამედიცინო უნივერსიტეტმა უფრო აწია. დია ქიმიის სწავლა მინიმალური კომპეტენციის სწავლთან შედარებით საკმაოდ მაღლად თუ სწორად მახსოვს 60% მაგრამ არ მინდა ხო შეstomაში შევიყვანო იმ ნამდვილად ზუსტად არ მახსოვს ეს შესაბამისად მოთხოვნები უფრო გამკაცრდა და უფრო ეს ეთყობა კიდევაც ნაწერებს როდესაც გასწორების პროცესი მიდის იქ გამსწორებლები ადრე თუ უფრო რბილად ექცეოდნენ და რაღაც შეstomებს პატიობდნენ ეხლა უფრო გამკაცრებულები არიან გასწორების როს. აქვე მინდა განაცხადო, რომ პროგრამაში მცირე ცვლილება არის შეტანილი, კერძოდ დაემატა ფენოლები, საკითხი დაემატა, რომელიც ადრე არ იყო ხოლმე, და ვთხოვ ყველას, რომ ყურადღება მიაქციონ ამ საკითხს. თვითონ ტესტის ფორმატი არ არის შეცვლილი, შეცვლილია, ანუ 75 ქულიანი ტესტი იქნება, შესაბამისად მინიმალური კომპეტენციის ზღვარი იქნება ყველასთვის 19%. ნუ გარდა იმ ფაკულტეტების, სადაც უფრო მაღალი. დია. მოთხოვნა. ტესტი იქნება როგორც ყოველთვის არჩევით ბოლოიანი პასუხები, ანუ სასავარაუდო და ერთი რო უნდა ირჩიონ, იქნება შესაბამისობები, როგორც ყოველთვის მოთხოვნა იქნება იმაზე, რომ დაწერონ შეადგინონ ქიმიური რეაქციების ტოლობები და ამ დროს მე ურჩევდი რომ ძალიან ყურადღებით იყვნენ იმიტომ ძალიან ხშირად არის ხოლმე აქ შეstomები შესაბამისად ტოლობების გასწორებაში კოეფიციენტების შერჩევაში ასევე იქნება ღია დავალებები ისეთი ტიპის სადაც გარდა ქიმიური ტოლობებისა მათ მოუწევთ გარკვეული არითმეტიკული განგარიშების ჩატარება და ამ დროს მოთხოვნა არის და ისინი ყველა დავალებაზე გაფრთხილებულები იქნებიან, იქვე იქნება მიწერილი, რომ აუცილებელია მოკლეთ, მაგრამ ნათლად აჩვენონ ამოხსნის გზა. ამის გარეშე დავალება არ ფასდება. ანუ მხოლოდ სწორი პასუხი რომ ეწეროს მეტი არაფერი, ის ნული ქულით შეფასდება. და კიდევ ურჩევდი რომ არის ხოლმე ხანდახან რომ ამოცანა რაღაც შეstomას უშვებენ, თვითონ ვერ ხვდებიან ამ შეstomას და მერე თავს მიანებებენ ხოლმე. აი ამ დროს ურჩევ რომ ძალიან ყურადღებით იყვნენ და ის რასაც რის ამოხსნასაც მოახერხებენ სადამდეც მიიყვანენ ამოცანას აუცილებლად გადაიტანონ პასუხების ფურცელზე თუ იქ არის სწორი ფრაგმენტები ისინი აუცილებლად ნაწილობრივი ქულებით შეფასდება ანუ ის ნაწილი შეფასდება ან ორი მნიშვნელოვანი მომენტი აღნიშნეთ ბატონკია რომ მხოლოდ პასუხი არ ფასდება რა არის ამის მიზეზი თუ სწორი არის პასუხი? ანუ იმიტომ რომ ახლა იქ შეიძლება უბრალოდ თოლი მოკრა ვიღაცის დაწერილ სწორ პასუხს და მხოლოდ ის გადაიტანა. ანუ ჩვენ ვერ ხედავთ ამან ამოხსნა თუ არა ამოცანა. ანუ ხეთქი მნიშვნელოვანი ამოხსნის გზა. ამოხსნის გზა, კი. კი. ხანდახან ისეც ხდება ხოლმე რომ ამოხსნის გზა თქო დაწერა და ბოლოს პასუხი კი მიიღო და ეს შანსი რომ მიიღებოდა, მაგრამ როგორც ასეთი თალკე პასუხად არ არის გამოტანილი და თქო ეს შეstomაში არ ეფლებ. იმიტომ რომ აქ თავარია ჩანდეს როგორ აზროვნებს, როგორ ფლობს ამ რაუნარები გააჩნია და ასე ბატონკია, პრინციპში თქვენ აღნიშნეთ, მაგრამ ნაწილობრივ კიდევ ერთხელ რომ ვუთხრათ აბიტურიენტებს, რომელი არის ყველაზე რთული დავალება, სადუშება ყველაზე ხშირად შესწომებს და რას მიაქციონ განსაკუთრებით ყურადღება, იქნება თუ არა ეს ტექნიკური ხასიათის დეტალი, ვთქვათ, პასუხების ფურცელზე პასუხი გადმოტანა დავალების, ან აი არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ყველა ის რჩევა და რეკომენდაცია რომელიც უკვე დროთა განმავლობაში დაუკრავდა თქვენ ჯგუფს. ტრადიციულად უჭირთ ხოლმე, როდესაც გამოთვლითი ამოცანებია, ან კიდევ თუ ამოცანაში არის ხოლმე მოცემული ან დიაგრამა, ან გრაფიკი, აი მის საკითხვა ზუსტი წერტილია ჩვენი აბიტურიენტებისთვის. რაც შეეხება პასუხების ფურცელზე გადმოტანას, აუცილებელია სრულად იყოს გადმოტანილი.
რომ გამსწორებას არანაირი შეხება არ აქვს შავად ნამუშევარს ცელთან და თქვა შავად ნამუშევარში სწორედ ეწერა შემდეგ შეცდომით გადმოწერა ამას ჩვენ ვერ ვადგენთ ნამდვილად ეწერა თუ არა იქ სწორ ამიტომ ამ დრო ძალიან ყურადღებით უნდა მოიქცნენ დრო არის 3 საათი და 45 და ჩვენ გათვლილი გვაქვს რომ ეს სრულიად საკმარისია არა მხოლოდ იმისათვის რომ ამოხსნან გადმოწერონ არამედ კიდევ ერთხელ რომ შეამოწმონ და შეცდომისგან თავი დაიზღვიონ საბოლოო. დამხმარე მასალები თუ ექნებათ? დამხმარე მასალა ზუსტად ის ექნებათ, რაც კონდეთ გამოსაშვებ, კონდეთ გამოსაშვებ, გამოსაშვებ და ბატონკია, ჩვენი გაზეთების ეს ნაწილი სამწუხაროდ იწურება და მინდა თქვენი რჩევები, რეკომენდაციები მოსწავლეებისათვის და არამხოლოდ მოსწავლეებისათვის, მშობლებისათვის, ალბათ მშობლების ჩართულობაც უმნიშვნელოვანესია, ხო, ინტერესის გაღვივებისთვის, იმისთვის, რომ ბავშვის დამოკიდებულება შეიცვალოს და განისაზღვროს. როგორ შეუძლია მოიქცეს მშობელი იმისათვის, რომ უფრო მეტი ინტერესი გაუჩნდეს მოსწავლეს და რა გაითვალისწინონ მოსწავლეებს? ну მოიხსენებათ ქიმია ცოტა ისეთი საგანია რომ მხოლოდ შრალი ფორმულები შრალი დებულებები ცნებები ძალიან უინტერესოა და რაღაც მისტიურს ხდის მას თუ არ ნახეს თავისი თვალით ქიმიური ექსპერიმენტი ну გარკვეულწილად ეს ექსპერიმენტები ყოველს ხელმისაწვდომი არ არის სამწუხაროდ მithumetes რო ზოგიერთი მათგანი ისეთ საფრთხეს შეიცავს რომ პირიქით არ შეიძლება მათ ჩატარება მაგრამ საბედნიეროდ არსებობს უამრავი ვებგვერდი სადაც არის მოცემული უმარტივესიდან ძალიან ისეთი ეფექტური ცდებიც და ნუ რა ვიცი ამ დროს სკოლაც სკოლის მასშტაბებით უნდა დაეხმაროს ანუ სამწუხაროდ სკოლები სათანადოდ არ არის აღჭურვილი ქიმიური რეაქტივებით და მოწყობილობებით და ამას ისცემატება რომ არც შესაბამისი დრო არ არის ამისთვის გამოყოფილი რომ მასშტაბებით თქვათ რაღაც გარკვეული პერიოდი დაუთმოს ექსპერიმენტების თუნდაც ადემონსტრაციო ექსპერიმენტების ჩვენებას აღარ არის საუბარი უკვე რომ ბავშვებმა თვითონ თავის ხელით რაღაც ექსპერიმენტები ჩაატარონ. ну ეს ისეთი გლობალური საკითხია რომ ამაზე მხოლოდ ვთქვათ იმიტომ რომ პლუს კიდევ იქ ემატება მასშტაბების გადატვირთულობა მას მხოლოდ გაკვეთილის პერიოდში ცდის ჩატარება არებს არ ნიშნავს ამას წინ უძღვის ცდის მომზადება. კი. შესაბამის ხნარების დამზადება ჯურჩლის მოთ მოწყობილობების გამზადება, ჩატარების შემდეგ მათი ყველაფერი ამ ნარჩენების უტილიზაცია, ჯურჟლის გარეცხვა და მხოლოდ მასშტაბებელი ამას არაო, სამწუხაროდ დღეს სკოლებში არ არის გათვალისწინებული პრეპარატორის ფუნქციები, არ შეიძლება მოსწავლეს. რა შეეხება ლაბორატორიებს თუ არის ლაბორატორიები, ეს პრობლემა მეტნაკლებად არის და ასე თუ ისე რაღაცა ნაბიჯები ამხრივ გადაიდგა, მაგრამ ეს მხოლოდ ეს საკმარისი არ არის. ანუ მხოლოდ ფურცლებიდან ქიმიის სიყვარული შეუძლებელია თუ რთულია. პირიქით შეიძლება შეგეშინდეს, იმიტომ რომ რაღაც მისტი გამოგეჩვენოს, რაღაც ფორმულებია, რაღაც დებულებებია და ან შეიძლება გაერკვე მაგ ყველაფერში, მაგრამ სინამდვილეში რეალურად რა ხდება, ვერ წარმოიდგინე. ბატონკია და ბოლო მახსოვს თქვენ ერთხელ იყავით ბრძანდებოდი ჩვენი გადაცემის სტუმარი და ოლიმპიადაზე საუბრობდით მაშინ ქართველი მოსწავლეების მიღწევებზე რომ არ გავამახვილოთ ხოლმე ყურადღება რომ ნაკლები სიყვარული არსებობს თქვენი დისციპლინის მიმართ მოგვიყევით სიყვარულის შესახებ როცა მოსწავლეებს განსაკუთრებულად უყვართ ქიმია და დიდ წარმატებასაც აღწევენ 2016 წელს მოგხსენებათ რომ თბილისში ჩატარდა ეს საერთაშორისო ოლიმპიადა და წელს უკვე სლოვაკეთსა და ჩეხეთში ტარდება, რომელიც საიუბილეო 50-ა, ჩვენი ნაკრები უკვე შერჩეულია. მეცადინეობებსაც იწყებენ და ნუ იმდენად განსხვავებულია ჩვენი სკოლის პროგრამა იმ საერთაშორისო პროგრამისგან, რომ მათ უხდებათ ძალიან დაძაბულ რეჟიმში მეცადინეობები და ძალიან ბევრი საკითხია, რომლებიც უნდა ისწავლონ. ну საბედნიეროდ აქ აღმოჩნდნენ ისეთი ენთუზიასტები, რომლებიც უკვე დიდი ხნით ადრე იწყებენ ხოლმე ბავშვების მომზადებას, ეს შეეხებათ ბატონ ელისბარელის ბარაშვილს და მის გუნდს, ამიტომ ჩამოთვალო, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც გამოიჩეს. ამ მას ეხმარებიან ის მოსწავლე, ის დღეს უკვე სტუდენტები, რომლებიც ადრე მონაწილეობდნენ ოლიმპიადებში და შესაბამისად ეს ნაკრები გუნდის შედეგებზეც აისახა. თუ პირველად 2016 წელს ერთი ბრინჯაო ჰქონდა, ახლა უკვე ზემოთ ავედით და შარშან სამი მოსავლი დაგვიბრუნდა დაჯილდოებით. იმედია წელს კიდევ უფრო მეტი იქნება. წარმატება ვუსურვოთ მათ ასაკობრივი კატეგორია, რომელი წლი რამდენი არის ნაკლებში? 4 ძირითადი წევრია და 4 სარეზერვო წევრი.
და ყველა სასხარულის არის რეზერვებში უმეტესობა მე-11 კლასელია, ანუ ისინი კიდევ მომავალ წელს იქნებიან გუნდში და ძალიან ბევრ გამოცდილებას შეიძლება. წარმატებას ვუსურვებ და წარმატებას გისურვებთ თქვენს. შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობთ ქიმიის გამოცდაზე და ჩვენი სტუმარი იყო შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ქიმიის ჯგუფის ხელმძღვანელი ბატონი გიახატისაშვილი. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ უკვე ფიზიკაზე ვისაუბრებთ. რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, რომ ეს არის გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე, გადაცემა, რომელიც რადიო იმედის ეთერში გადის ყოველ სამშაბათ 13 საათსა და 10 წუთზე. ასევე გადაცემის ჩანაწერის ნახვის შესაძლებლობა თქვენ გაქვთ TV4-ის ეთერში 4 შაბათობით 21 საათსა და 30 წუთზე. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ ქიმიის გამოცდაზე და გადაცემის მეორე ნაწილში წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის კიდევ ერთ მთავარ სტუმარს, ბატონ გოგი ჩეჩელაშვილს, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ფიზიკის ჯგუფის ხელმძღვანელს. ბატონ გოგი, მოგესალმები, დიდი მადლობა სტუდიაში მოგწერეთ. ბატონ გოგი, გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საუბრობდით, რა თქმა უნდა, დაგეგმილ სიახლეებზე და კონკრეტულ რეკომენდაციებსაც და რჩევებსაც აძლევდა ქიმიის ჯგუფის ხელმძღვანელი მოსწავლეებსა და აბიტურიენტებს, მაგრამ ასევე ჩვენ შევეხეთ დამოკიდებულების საკითხს, შეიცვალათ თუ არა მოსწავლეების და დამოკიდებულება და აბიტურიენტების არჩევანი ქიმიასთან მიმართებაში და ასევე გვაინტერესებს ფიზიკასთან დაკავშირებით, როგორი არის თქვა აბიტურიენტების არჩევანი და მოსწავლეების მიღწევები გამოცდებზე. შეიცვალა საგზრობლად. დიახ. გეტყვით, რომ აი პირველ გამოცდასთან შედარებით, რომელიც 6 წლის წინ დაიწყო ფიზიკის გამოცდა, აბარებდა სულ 80 აბიტურიენტი აირჩიეს. აქედან 52% ჩაიჭრა ფიზიკის გამოცდაზე. ანუ 80 იყო. წელს უკვე 860 მსურველია ფიზიკის ჩაბარების. და იმედია, რომ ჩაჭრის პროცენტიც იქნება ბევრად უფრო ნაკლები. როგორი არის წინა წლების სტატისტიკა? აი ვთქვათ, 2017 წლის, 2016 წლის, უჭირთ თუ არა ბარიერის გადალახვა და იღებენ თუ არა მაღალ ქულებს ფიზიკის გამოცდაში? გულისხმობ ერთიან ეროვნულ გამოცდაზე დავიწყეთ და შემდეგ ვისაუბროთ. მოდი ასე ვთქვათ. ჩაჭრა დიდი არ არის. დაახლოებით 20-30%, ზოგჯერ მაგრამ ეს არნიშნავს, რომ თქვა 19 ქულის ეს გადასალახი ქულა არის, 19 ქულა ამის გადალახვა ძალიან ადვილია. საქმე იმაშია, რომ ფიზიკის გამოცდა არის სასელექციო გამოცდა. სასელექციო გამოცდაზე სირთულეს იმდენად მნიშვნელოვანი დიდი მნიშვნელობა არ ენიჭება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ბავშვები, აპლიკანტები ერთმანეთს ეჯიბრებიან და იქ უნდა გამოვლინდეს უკეთესი, რომელია უკეთესად მომზადებული, რომელი ცოტა ნაკლებად და ასე შემდეგ. ანუ უნდა დაალაგოს აპლიკანტები მომზადების მიხედვით. რაც შეეხება სტატისტიკური ანალიზი კეთდება და ყოველწლიურად ქვეყნდება ხოლმე და იცვლება თუ არა, თქვათ, იგივე საშუალო მაღალი მაჩვენებელი თქვენთვის, როგორც დარგის სპეციალისტისთვის 19 ქულა მცირეა. ძალიან მცირეა ფაქტიურად. არჩევითი პასუხების თუ ოდნავ ბედმა გაუღიმა მორტყმის უცაბედი მორტყმის საშუალებით შესაძლებელია გადალახოს ეს 19 ქულა უცოდინარმა, აბსოლუტურად უცოდინარმა. მაგრამ არ აიჩევს აბიტურიენტი, რომელიც ფიზიკასთან არ არის კავშირში ამ საგანს. ნაკლებად აიჩევს ყოველ შემთხვევაში. ამიტომ სასურველი იქნებოდა, რომ თვითონ უმაღლესმა სასწავლებლებმა რაღაცა კვოტა დააწესონ. მაგალითად სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ფაკულტეტი, სამედიცინო. აქ გაზდილია ბარიერი. დიახ, გაზდილია ბარიერი 19-დან ზევით. 19-ზე მაღალი. რადიკალურად განსხვავებულია სასერტიფიკაციო გამოცდების იქ ტესტის სირთულეს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ იქ თქვა პედაგოგები ან
აპლიკანტები ერთმანეთს კი ეჯიბრებიან. ეჯიბრებიან, ну, ასე ვთქვათ, პირობითად ბარიერს. შეძლებენ თუ არა ამ ბარიერის გადალახვას. იქ განსაზორელი არის სწორედ ტესტის სისტული. ამიტომ პედაგოგების სასერტიფიკაციო გამოცდაში ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველ წელს დავიჭიროთ ერთი და იგივე სისტული. ეს ძალიან ძნელია, მაგრამ ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად მივაღწიოთ. ანუ პედაგოგების კომპეტენციის დადასტურებას რაც შეეხება. რაც შეეხება აბიტურიენტებს, მინდა რომ ეროვნული გამოცდების თემაზე ვისაუბროთ და შემდეგ უკვე გამოსაშვებ გამოცდებზეც, იმიტომ რომ მოსწავლეები მეცხრე კლასელებისათვის 12 ივნისიდან იწყება ეს პროცესი. გასაგებია რომ თქვათ სირთულე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ნაკლებად არის გადაწყვეტი, თუმცა სტატისტიკური ანალიზი მეტნაკლებად იცვლება წლების განმავლობაში. აი, ნუ კაცო, დიახ, დაახლოებით საშუალო სირთულე ტესტის არის 35%. დიახ. ანუ თუ 100% იქნებოდა მაქსიმალური ქულა, 35% ერე დაახლოებით. დიახ. ბატონო, კი. თუ შეიცვალა და რაიმე თუ სიახლე თუ არის, თქვა ტესტში წელს ფიზიკის გამოცდაზე. არა, წელს სიახლე არაფერი არ არის. ერთადერთი სიახლეა ის, რომ შესაბამისობის ტიპის დავალება გვექნება 3-ის მაგივრად 2. სამაგიეროდ 1 ღია დავალება. რამ განაპირობა ეს ცვლილება და კონკრეტულად მესმის საჩეულად მოიძიონ ეს ინფორმაცია, ალბათ დეტალებზე ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი რამ განა და რა რის ხარჯზე შეიცვალა, თქო, ქულების განაწილებით. მიზეზია, მხოლოდ მიზეზი ის არის, რომ შესაბამისობის ტიპის დავალებების ახალი ტიპის შედგენა უკვე რთულია. ну, майнс გამეორება ხდება წინა წლებში, აი უკვე 6-7 წელია მიდის ეს გამოცდა. ახალი ტიპის შესაბამისობის შედგენა რთულია ფიზიკაში, ისევ ძველი ტიპის ანალოგია გამოდის. და ამიტომ შეიძლება თვითონ პრივატ არიცხება ამ ტესტი. სამი შესაბამისობის მაგივრად იქნება 2. და სამაგიეროდ დაემატა 1 ღია ტიპის დავალება. ქულათა რაოდენობა იგივე დარჩა, სხვა არაფერი. შეფასების სისტემა. შეფასების სისტემაც იგივე, არჩევითი პასუხიანი. გვაქვს 5 არჩევით, 5 შესაძლებლობა, 1-2. ეს 5, იმიტომ გავხადეთ ფიზიკაში, რომ უცაბედი გარტყმის ალბათობა შემცირდა 4-დან შედარებით. და რომელი დავალებდი ახ მკაცრად დასრულდის სტატისტიკის სანდოობას. ბატონო გოგი, აი სტატისტიკურ ანალიზზე ვისაუბრეთ ჩვენ და კეთდება ასევე სტატისტიკა თუ რომელი დავალების შესრულება უჭირთ ყველაზე მეტად უადვილდებათ. ალბათ როცა განმავლობაში თქვენს გაქვთ ხო თქვენი გამოცდილება, რა თქმა უნდა, და რეკომენდაცია რა გაითვალისწინოთ თქვა კონკრეტული დავალების მიმართებაში, ან რას რეაქცია ყურადღება საგამოცდო პროცესის დროს. საგამოცდო პროცესის დროს ნაკლებად გამოცდისთვის მომზადების პერიოდში უმჯობესია მიაქციან ყურადღება აზროვნებას, ლოგიკას, ფიზიკურ ინტუიციას, აი ამის გამომუშავებას, კატეგორიულად არა გაზეპირებას. გაზეპირებული ფორმულა, გაზეპირებული წესი ფიზიკის არაფერში გამოსაშე არ გამოადგებათ. იმიტომ რომ თითოეული დავალება შედგენილია ისე, რომ მოითხოვს ფიზიკურ აზროვნებას. ამას ჩვენ ვცდილობთ, იმიტომ რომ როგორ განივითაროს მოსწავლემ აბიტურიენტმა ფიზიკური აზროვნება, თუ ფიზიკური აზროვნება უნდა განივითაროს დაკვირვებით, შეასრულოს ამოცანები, გაკეთოს, შეასრულოს დავალებები. და აი ბევრი დავალების გაკეთების მერე ეს ინტუიცია, ფიზიკური აზროვნება უვითარდება. დიახ. მაგრამ აუცილებელია ალბათ იმ ფორმულების ცოდნაც, ხო? რაღაც მივდივართ იგივე ცოდნისა და უნარის, ანუ ცოდნის უნარში გამოყენებდია. როგორც ფიზიკოსს მე მიჩვენია, თუ დავიწყებული აქვს ფორმულა, ახსოვდეს იმ ფორმულის გამოყვანის გზა და ერთსუჩი გამოიყვანს იმ დავიწყებული ფორმულას. ვიდრე დაზეპირებული ხონდეს და ის დავიწყეს და მე. დიახ.
ანუ თქვენი ტესტიც ისე არის შედგენილი, რომელიც აზროვნების უნარს ამოწმებს უფრომეტად. უფრომეტად ამოწმებს სწორედ აზროვნების უნარს. დიახ. რომელი დავალება არის, რომელიც თქვა წლიდან წლამდე არის აბიტურიენტებისათვის აქილევსის ქუსლი? თუ არის ასეთი? არა, ნუ ასე სპეციფიური დავალება არ არის და არც თემატიკა სპეციფიური. ნუ ხა ვინც მექანიკას კარგად აკეთებს, ის ელექტრობაშიც კარგია და ნუ ასე ვთქვათ. უბრალოდ ღია დავალებებს, ტერმინი ღია გასაგები. ღია დავალებებს ნაკლებად აკეთებენ სტუდენტები. უჩვენიათ გააკეთონ დახურული დავალებები, უბრალოდ ჯრებს სვავენ. და ღია დავალებები ზოგჯერ ხშირად საერთოდ სარიელი რჩება. ამ დროს ღია დავალება სირთულით არ არის გასხოვებული, შეიძლება მარტივიც იყოს უფრო. და ქულათა რაოდენობა ღია დავალებაში საკმაოდ დიდია. თითო დავალება ხუთქულიანია. ღია დავალებას რაც შეეხება, აქაც ალბათ მნიშვნელოვანი არის ამოხსნის გზის ჩვენება. აი ჩვენ ქიმიის ჯგუფის წარმომადგენელმა გვითხრა ბატონმა გიამ, რომ ღია აჩვენონ ამოხსნის გზა სხვანაირად არ შეფასდება. სწორი პასუხის ჩვენები შეგვიძლია. მხოლოდ სწორი პასუხის დაწერით არ ფასდება, იმიტომ რომ სწორი პასუხი შეიძლება იყოს გადაწერილი საიდანღაც ამ. ნუ ეს შეუძლებელია ალბათ ამ ყველაფერი შეუძლებელი. ბატონო, გამოსაშვებ გამოცდებთან დაკავშირებით მცირე დრო დაგვრჩა და გამოსაშვებ გამოცდებთან დაკავშირებით რომ გითხრათ რა გაითვალისწინონ სკოლის მოსწავლეებმა. იმეცადინენ ცოტა მეტი. გამოსაშვებზე გეტყვით მაშინ. ჩვენი პროგრამა გამოსაშვები გამოცდების არის საგზნობლად შემცირებული ეროვნულ სტანდარტთან შედარებით. სასწავლო გეგმასთან შედარებით. ეს იმითია გამოწვეული, რომ თვითონ სტანდარტი საკმაოდ დიდ მოთხოვნებს უყენებს და სწორიც არის. მაგრამ წმინდა ჰუმანიტარული აზროვნების სტუდენტს არ უნდა მოეთხოვებოდეს ისეთი დათვისთვით იმ მოცულობით ფიზიკის ცოდნა, ვთქვათ. აი თუ წმინდა ჰუმანიტარია. ჩვენ ეს გავითვალისწინეთ და რადგანაც წმინდა ჰუმანიტარმაც უნდა დაავთავროს ბოლოს სკოლა და აიყოს ატესტატი. შევამცირეთ სტანდარტის პროგრამა. ეხლა არ გამომივიდეს ისე, რომ სტანდარტი რთული. სტანდარტი რთული არ არის და დიდი არ არის შედარებით იმ ბავშვებისთვის, რომლებიც თქვათ ტექნიკური ნიჭით არიან დაჯილდოებული და შემდგომში აპირებენ ტექნიკური მიმართულებით სასწავლას. პირიქით, ამ კატეგორიისთვის სტანდარტი შემცირებულიც კია, მაგალითად ვეკუას და კომაროვის სკოლების პროგრამები გაცილებით მეტია სტანდარტზე. აი ეს ეროვნული სტანდარტი სადღაც შუაშია რეალურ, აი წმინდა ტექნიკური მიმართულების სტუდენტებსა და წმინდა ჰუმანიტარებს შორის, სადღაც შუალედურია. მაგრამ რადგანაც ჰუმანიტარები არ უნდა დაეჩაგრონ, ჩვენ გამოცდების საგამოცდო პროგრამას საკმაოდ შევამცირეთ სტანდარტთან შედარებით და გარდა ამისა შემცირებულ სტანდარტშიც მარტივი დავალებების ხედრითი წილი არის საკმაოდ დიდი. და მხოლოდ ამ მარტივი დავალებების შესრულებით სტუდენტს სრული საშუალება აქვს, რომ გადალახოს ის ძალიან დაბალი ბარიერი. რაც შეეხება ბაზას, რითიც შედგენილია ჩვენი გამოსაშვები გამოცდების ბაზა, იქ რთული დავალებებიც არის, მაგრამ ეს რთული დავალებები არის იმ მოსწავლეებისთვის, რომლებიც გადალახავენ მარტივების ზვარს, მე მეუათ რთულები და მიიღებენ უკვე ძალიან მაღალ შეფასებას. ბატონო, კი რა გაითვალისწინონ, ერთი წუთი გრჩება ჩვენ ზუსტად ამ ჩვენი დრო იწურება, რა გაითვალისწინონ სკოლის მოსწავლეებმა? ძალიან მცირე დრო აქვთ დარჩენილი, რამდენიმე დღეში მათ უნდა ჩააბარონ ფიზიკის გამოცდა, თქვათ რომელიც რა გადაიმეორონ, რას მიაქციონ განსაკუთრებით ყურადღება, აი არ ვიცი, თქვენი კონკრეტული რეკომენდაცია რჩება? ნუ გადახედოთ კიდევ ერთხელ პროგრამას. გააკეთონ რამდენიმე ამოცანები, თუ კი აქვთ ამის დრო. და რასაურია, გამოცდაზე არ იჩქარონ, არ ინერვიულონ.
დაკვირვებით წაეკითხონ პირობა და შეასრულონ და განუსას ექნება თუ არა რაიმე ტიპი ისე ვთქვათ დამფმალე მასალა შავი ფურცელი სამუშაო თან შავი ფურცელი აუცილებლად ექნებათ შეუძლიათ გამოიყვანონ რაც საჭირო ყველა ფორმა ანუ თქვენ შემთხვევაში ქიმიისგან განსხვავებით დამატებითი მასალა არ არის არა ჩვენ არ გვაქვს ისეთი როგორც მენდელეევის ტაბულა რომელიც შეიძლება ჩვენთან არ არის საჭირო ძალიან დიდი მადლობა საჭირო და აუცილებელი ინფორმაციის მოწოდებისათვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბატონი გოგი ჩეჩელაშვილი, შეფასებისა და გამოსვლების ეროვნული ცენტრის ფიზიკის ჯგუფის ხელმძღვანელი. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე და იმედიან კვირას გისურვებთ. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად.